დღეს 20 ოქტომბერია ეთერში კურიერი პიესი ავთოგვასალიასთან და სანდრო კაჭახიძესთან ერთად საღამომშვიდობის საღამომშვიდობის ახურადღების ცენტრში ახლა თავისუფლების მოედანია საქართველოს ირჩევს ევროკავშირს ამ სახელწოდების მარშმა სტარტი 5 სხვადასხვა ლოკაციიდან აიღო და დედაქალაქის მთავარ გამზირზე მსვლელობით მივიდა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა ლელო ძლიერი საქართველო კოალიცია ცვლილებებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ ორგანიზებულ აქციას პოლიტიკურ პარტიებთან ერთად რიგითი მოქალაქეებით შეუერთდნენ თავისუფლებაზე მივიდა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილმა შეკრებილებს სცენიდან მიმართა. ადგილზე მუშაობს ლიკა ალელიშვილი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლიკა, საღამომშვიდობისა, გვითხარი, რა ხდება შენთან, რა არის შეკრებილების მთავარი სარტყელი? საღამომშვიდობის აქცია თავისუფლების მოედანზე დედაქალაქის მთავარ გამზირზე ამ დრომდე ისევ გრძელდება, მიმდინარეობს ისევ სიტყვით გამოსვლები, ასევე ამ აქციას აქვს აქცია კონცერტის სახე და პარალელურად აქ სხვადასხვა სიმღერებს ასრულებენ სხვადასხვა მომღერლები. ამასთან ერთად შესრულდა როგორც საქართველოს ჰიმნი, ასევე ევროკავშირის ჰიმნი, როგორც გითხარით არის სიტყვით გამოსვლები ამ დროისთვის თავისუფლების მოედანზე შეკრებილები ისევ რჩებიან, თუმცა მათმა საკმაოდ დიდმა ნაწილმა ცოტა ხნის წინ დაიწყო ტერიტორიის დატოვება. ამის პარალელურად კი, როგორც გითხარით, სიტყვით გამოსვლები ისევ გრძელდება. აქ თავისუფლების მოედანზე მოვიდა, როგორც დაანონსებული იყო, საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ავიდა სცენაზეც, როგორც ამას ჩვენ წინა გამოშვებებში გიყვებოდით და მიმართა აქ მოსულ მომრჩევლებს, აქ მოსულ მოქალაქეებს. სალომე ზურაბიშვილმა შეიძლება ითქვას, რომ პოლიტიკური განცხადებები გააკეთა სცენიდან და ოპოზიციის მხარდამჭერებს, რომლებიც თავისუფლების მოედანზე იმყოფებოდნენ, მიმართა და უთხრა, რომ 26 ოქტომბერს მათ უნდა გააკეთონ არჩევანი. რაც შეეხება აქ არსებულ ვითარებას, როგორც გითხარით, საპროტესტო აქცია ამ დრომდე გრძელდება, მარში რამდენიმე ლოკაციიდან გაიმართა, საბოლოო წერტილი კი არის თავისუფლების მოედანი, გრძელდება სიტყვით გამოსვლები, აქ სიტყვით გამოვიდნენ ასევე ნიაზ დიასამიძე და ნინო თამაძე, მათ ასევე შეასრულეს საკუთარი სიმღერები და შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით საათნახევრის განმავლობაში მიმდინარეობს ოფიციალური ნაწილი ამ საპროტესტო აქციის და სცენიდან ძირითადად ისმის პოლიტიკური განცხადებები, ისევე როგორც ეს გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა. არაფერი არ არის უფრო ძვირფასი ვიდრე თავისუფლება. Არაფერი არ არის უფრო ძვირფასი ვიდრე თავისუფლება და მშვიდობა. და დღეს აქ არის ის საზოგადოება, ის პიროვნებები, ის ქართველები, რომლებიც მშვიდობიანად, ღირსეულად და ქართულად შედიან ევროპაში. დღეს დგას აქა ხვალინდელი საქართველო, დღეს დგას აქა გუშინდელი საქართველო, ოღონდ გუშინდელს რო ვამბობ, არა ის, რომელიც იყო ჩაძირული საბჭოთა ტრანჟებში, არამედ ის თავისუფალი საქართველო ჩვენი წინაპრების და ჩვენი ღირსეული ისტორიის. ის საქართველო და ეს საქართველო ერთია და ორივე ერთად შევლენ ევროპაში. არ მინდა ამ დღეებში თქვენგან გავიგო რამე თუ ან რომ, ყველაფერი ნათელია. აქ უკვე გამარჯვებული არის საქართველო და გამარჯვებულია მისი მომავალი. დედაქალაქში 5 ლოკაციაზე იყო შეკრებილები პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების ლიდერები და არასამთავრობო ორგანიზაციების საკუთარ მხარდამჭერებთან ერთად. გმირთა მოედნიდან, ასევე რესპუბლიკის მოედნიდან, მეტრო 300 არაბოლების მიმდებარე ტერიტორიიდან, მარჯანიშვილის მეტროს მიმდებარე ტერიტორიიდან და ამაღლების ქუჩიდან, ამ 5 ლოკაციიდან დაიზრნენ ისინი ნაციონალური მოძრაობის, ასევე პარტია ლელოს კოალიციის ლიდერები თავის მხარდამჭერებთან ერთად, ასევე ნიკა გვარამიას და ნიკა მელიას პარტია ახალის ლიდერები თავის მხარდამჭერებთან ერთად და არასამთავრობო ორგანიზაციები ყველა ერთად ამ 5 ლოკაციიდან დაიძრა თავისუფლების მოედნისკენ. მათ გადმოინაცვლეს და სწორედ დაასრულეს საკუთარ
საკუთარი მარში თავისუფლების მოედანზე და ამის შემდეგ დაიწყო უკვე ციტყვით გამოსვლები აქ სპეციალურად დამონტაჟებულ სცენაზე და გაკეთდა პოლიტიკური განცხადებები პოლიტიკური ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები მოუწოდებენ აქ მოსულ ადამიანებს რომ მათ უნდა გააკეთონ სწორი არჩევანი 26 ოქტომბერს. Марши მნიშვნელოვანია, სადაც საზოგადოებრიობის წარმომადგენლებს პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად გაერთიანებს ერთი მიზანი: საქართველოს ევროპული მომავლისთვის ბრძოლა. ამიტომ ამ ბრძოლაში ყველანი ვართ ერთად. მიზანი არის თქვენი ოჯახის, მთელი საქართველოს მოქალაქეების იმ არჩევანის და იმ მიზნის მიღწევა, რაც ევროპული პერსპექტივა ქვია ჩვენი საქართველოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის. ეს არის. ამიტომ დღეს ყველა ერთად კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ ამ სოლიდარობას, რომ 26-ში ყველა გამოვიდეს არჩევნებზე. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია ისევე როგორც ევროპაში საქართველოს წასასვლელად მნიშვნელოვანი იყო ყველა აქცია ჩვენს ისტორიაში. კაცისთვის ყველაზე უფრო ბედნიერება, იმაზე მეტი ბედნიერება რა უნდა იყოს, როცა მამის და შვილის საქმეს და სურვილს ერთდროულად აკეთებს. ხოლო ის რომ ეს ორივე საქმე ერთდროულად გამოუვა და ეს გამომივა მეც და ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ დგას. ჩვენ მივალთ ევროპაში. პარტიებისა და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაანონსებული საპროტესტო აქცია მარშები და მსვლელობა, რომელიც დასრულდა თავისუფლების მოედანზე, ახლა კი მიმდინარეობს ციტყვით გამოსვლები თავისუფლების მოედანზე მოწყობილ სპეციალურ სცენაზე. ამ დროისთვის ისევ გრძელდება, აქ რჩებიან ოპოზიციური პარტიების ლიდერები, თუმცა მათი მხარდამჭერების დიდმა ნაწილმა უკვე თავისუფლების მოედნის დატოვება ნელ-ნელა დაიწყო. Მადლობა, ეს ლიკა ალელიშვილი იყო, რომელიც თავისუფლების მოედნიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.